როდესაც მწებელები ელექტრონულ სიგარეტს შენობაში იყენებენ, ისინი მის ორთქლს ამოისუნთქავენ. ამიტომ ზოგიერთი პასიური მოწევის საშიშროებაზე საუბრობს. მაგრამ არსებობს კი ასეთი რამ. რა ხდება, როდესაც ელექტრონულ სიგარეტს შენობაში ვეწევით? მოდი დავაკვირდეთ. 2015 წელს ჩავატარეთ ცდა პატარა დახურულ ოფისში, რომ გვენახა, რა სახის ქიმიკატები გამოიყოფა ჰაერში ელექტრონული სიგარეტის მოწევისას. მნიშვნელოვანია გვახსოვდეს, რომ ჰაერი, რომელსაც ჩავისუნთქავთ, შეიცავს მრავალ ქიმიკატს. ამიტომ ის შევამოწმეთ მოწევამდე, მოწევის დროს და მოხალისეთა სურვილისამებრ მოწევის შემდეგაც. და აი რამე ვიღეთ. მოწევის დროს ჰაერში ნიკოტინის შემცველობის მნიშვნელოვანი ზრდა არ მომხდარა. მაგრამ ეს მოულოდნელი არ იყო, რადგან ცნობილია, რომ ამ ნივთიერების 99% ორგანიზმში რჩება. ელექტრონული სიგარეტის სითხის მთავარი კომპონენტის, პროპილენგლიკოლის შემცველობა ბრიტანეთში დაშვებულ ზღვართან შედარებით 2000 ჯერ ნაკლები აღმოჩნდა. ფორმალდეჰიდი, ქიმიკატი, რომელიც თითქმის ყოველთვის არის ჰაერში და გამოიყენება კოსმეტიკისა და ავეჯის წარმოებაში. მისი მაჩვენებელი ბევრად ნაკლები იყო მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ დაშვებულ ნორმასთან შედარებით. აცეტალდეჰიდის დონე, ქიმიკატის, რომელსაც ადამიანი ამოისუნთქავს, 16-ჯერ ნაკლები იყო ევროკავშირის მიერ შენობაში ჰაერის ხარისხისთვის დაშვებულ მაჩვენებელზე. ასევე დავადგინეთ, რომ სანთლის წვისას ბევრად მეტი ფორმალდეჰიდი და აცეტალდეჰიდი გამოიყოფა ელექტრონული სიგარეტის ორთქლთან შედარებით. ახალი კვლევების მიხედვით, ელექტრონული სიგარეტის ორთქლის შემადგენლობის 73%-ზე მეტი წყალია და ის წამებში ორთქლდება. მსგავსი კვლევების შედეგების საფუძველზე კიბოს კვლევის ორგანიზაციები, თამბაქოს რეგულირების ექსპერტები და გარემოს დაცვითი ინსტიტუტები ადასტურებენ, რომ ელექტრონული სიგარეტის მომხმარებელი არანაირ საფრთხეს არ უქმნის გარშემომყოფთა და არამწევლთა ჯანმრთელობას. და რას ნიშნავს ეს საზოგადოების უსაფრთხოებისთვის? ცხადია, რომ არ არსებობს შენობაში ელექტრონული სიგარეტის მოწევის აგრძელვის არანაირი მეცნიერული საფუძველი. თუმცა, რა თქმა უნდა, ელექტრონული სიგარეტის მწევლებმა სიფრთხილე უნდა გამოიჩინონ გარშემომყოფთა მიმართ, ხოლო ცალკეულ ორგანიზაციებს უნდა გააჩნდეთ საკუთარი წესების დანერგვის უფლება.